ჩემი ნაცრული არ მომეწონა. შეიძლება ქვემო და ზემოთ რო ვესროლი მაგის ბრალი იყო. ყველა ვარიანტში ეხლა მე კეკლუცობასა და რაღაცეებს ვერ დავიწყებ და მოდი ეხლა თავიდან ვესვრი და უფრო კარგად გავარტყავ. არა რა, ეს არის პირადად გეტყვით ჩემი ბრალი, შეიძლება მოკლედ რაღაცა ვერ მოვერგე იქ რა. დაწოლილ მდგომარეობაშია რამოდენიმე სროლის შემდეგ უფრო უკეთესად ვისვრი. ასე რომ თუ ეგეთი რამე მოგივდათ, გული არ გაიტეხოთ. იარაღსაც ვერ დავაბრალებ, რომ გვერდით წაიღო, იმიტომ ერთი აქეთ მოხდა და ორი ერთად, ანუ რაღაცნაირად სხვანაირად წაიღო. არა უშავს, ჩვენი გამომწერის იარაღია. ხო კიდე თუ რამე იარაღი აქვთ, მეგობრებო, შემომეხმიანეთ რა მაღაზიებს საქართველოში ვინც იარაღს აყიდის, ვერანაირად ვერ დავაინტერესეთ რა. ერთი ორგან ფულიც მომთხოვეს, რომ ფული გადაგვიხადეო და იარაღსო განსახილველად მოგცემთო. ეგეც მე ძალიან არ მომწონს. ალბათ რაღაც მონოპოლია აქვთ ჩაგდებული და მაინც ეყიდება და სუპერ. მოკლედ ყველა.